ha. ქვიშის საათიც ამზომით ჩართულია. ესე იგი, გამარჯობა მეგობრებო. მე მქონდა ძალიან საინტერესო ტრიპი 22 ნოემბრიდან 26 ნოემბრამდე ჩათვლით, ვიყავი ვარშავაში. ჩემს მეგობრებთან ერთად ერთ-ერთი მეგობარი მიყურებს ახლა, რომელთანაც ვიყავი. და გავატარე საოცარი დრო. მიუხედავად იმისა, რომ დამაჯარიმეს ძალიან ბევრით, ჯამში 500 ლარით, 500-600 ლარით დავჯარიმდი. სულ ვიყავი წასული 400 ლარით. მაგრამ წყინვალე დრო გავატარე, ვერაფერს ვიტყვით. საოცარი დრო. მოვინახულეთ მუზეუმები, ქალაქის, რა ვიცი, თან თოვლიც იყო, ნაძვისხეები, ვიყიდეთ სუვენირები. რა ვიცი, გავაჯაზეთ კლუბებში, გავიცანეთ სხვადასხვა ქვეყნიდან ადამიანები, დავმეგობრდით. და უბრალოდ მინდა გითხრათ, რომ ფრანკფურტში მე უფრო კარგი დრო გავატარე ვიდრე ვარშავაში, იმიტომ რომ გარდაუჯარიმები ვარ არავის. ფრანკფურტში როდის იყავი? ფრანკფურტში როდის იყავიო, გაისმა აქ მაყურებლისგან და უპასუხებდი, რომ ვიყავი აგვისტოში, 10 აგვისტოს, თან ვიყავი 10 დღით ფრანკფურტში. უფრო დაგეგმილი ტურნე იყო თითქოს. და ეხა ჩემი მეორე გასვლა იყო ევროპაში, ვარშავაში, ანუ იყო ფრანკფურტი, ვარშავა და მესამე მინდა რომ რაღაცა ცოტა კიდე წავიწიო, წინდა ესპანეთში წავიდე, მადრიდში აგერ ყავს ადამიანებისთანაც ერთად მინდა წავიდე და კიდევ არის 1-2, ნუ იცინი ჩემო კარგო და მოკლედ აი ქვიშის საათიც იცლება და მინდა გიცხათ მე სურათებსაც დავურთავ ვარშავის, მართლა კარგი იყო, თქვენც გირჩევთ, თქვენ მეტროში აიღეთ სწორად ბილეთი, არა იყოს სტუდენტის ბილეთი, აიღეთ ჩვეულებრივი, ანუ რაც არის სტანდარტი და აეროპორტში კიდე დიდათ არ წაიჭიმოთ არავის, მე წავიჭიმე ბევრს და დავჯარიმდი 80 დოლარით თუ რაღაცა. თუმცა ჩემი მაინც იმას ჩემი საქმელი ვთქვი მეგობრებო. და რა ვიცი, შევხვდებით ესპანეთში ალბათ მარტში ან აპრილში, არ ვიცი, და გაგიზიარებთ კიდევ რა. მიყვარხართ ძალიან, კარგად იყავით. ბრავო ლევან, ბრავო, მადლობთ.